Patrice Mulo Stomis Taujdomare, Patrice Mulo Kolegebo. Tskhinvalis Bolodoindel Moulenebshi, Zedmitsevni Zustat, Aisaha Sakartvelos Dghevandeli Khelisuflebis Arsi. Განსხვავებით შევადნაძის ხელისუფლებისგან, რომლის მთავარი მახასიათებელი იყო უინიციატივობა და უმოქმედობა, სააკაშვილის ხელისუფლება ხასიათდება აქტიური მოქმედებით, მაგრამ ხშირად სტრატეგიულ გეგმას მოკლებული მოქმედებით, სულსწრაფობით, შეუქცევადი წარმატების მოსაპოვებლად აუცილებელ კომპონენტთაგან ზოგის გაუმართლებელი, ხანდახან აუხსნელი უგულებელყოფით. სადავო არ უნდა იყოს, რომ ცხინვალის რეგიონში კონფლიქტის გადაჭრის გზა ქართულ ოსური ურთიერთობების მოგვარებაზე გადის. თავდაპირველად ამ მიმართულებით გადაიდგა კიდეც კონკრეტული, გარკვეულწილად წარმატებული ნაბიჯები. ამ ხაზის გაგრძელება, დახვეწა და გამრავალფეროვნება აუცილებლად მოიტანდა დადებით საშუალედო შედეგებს, ოსების მხრიდან ქართველებისადმი ნდობის განმტკიცებას, ადგილობრივი ოდიოზური რეჟიმის პოზიციების საბოლოო მოიყევას. ცხადია, იმისთვისაც უნდა ყოფილიყავით მზად, რომ ამ კურსს, როგორც კოკოჰითის, ისე მისი მხარდამჭერი რუსეთისგან კონტრნაბიჯები, მათ შორის ღია თუ ფარული პროვოკაციებიც მოჰყვებოდა. ცხადია ისიც, რომ პროვოკაციების განეიტრალების ერთადერთი გზა არ ჰყვე მათ, არ მისცე მოწინააღმდეგეს შესაძლებლობა, რომ ჩაგითრიოს ამ პროვოკაციებში. ამისთვის კი კარგად გააზრებული და დათვლილი გეგმა უნდა გაგაჩნდეს, რომელიც გულისხმობს ყველა ამოქმედებული რგოლისა და მექანიზმის შეწყობილ გამართულ მუშაობას, სრულ თანამოაზრეობასა და ერთიანობას ხელმძღვანელობაში. ამ მხრივ კი პრობლემები სრულიად ნათლად გამოჩნდა. აშკარაა, რომ ზოგმა ხელმძღვანელმა გადაჭარბებით შეაფასა საკუთარი და მთლიანად ჩვენი მხარის დღევანდელი რეალური შესაძლებლობები და ძირითადად გამართლებული ჰუმანიტარული შტურმი გაუმართლებელი ძალისმიერი შტურმის ელემენტებით შეავსო. ეს ავანტიურა კონტრპროდუქტიული აღმოჩნდა. ომობანას უპასუხისმგებლო თამაშს მსხვერპლი, ქართულ-ოსური ურთიერთობების მკვეთრი გაუარესება, კოკოითის გაძლიერება და მისი რეჟიმის კონსოლიდირება, ჩვენივე მოკავშირეების გაღიზიანება და უკმაყოფილება მოჰყვა. პრაქტიკულ პოლიტიკაში მით უფრო მაშინ, როცა რუსეთის ნაირ არაკეთილ სინდისიერ, ყველაფრის მკადრებელ და არაკეთილ განწყობილ, ანუ მტრულად განწყობილ მეტოქესთან გაქვს საქმე, არავინ გაგამტყუნებს, თუ ორმაგი თამაშის ფანს გამოიყენებ. ერთ სიტყვით დღეს, მეორე სხვალ, ან სულაც ერთს განაცხადებ და სხვა რამეს გააკეთებ. მაგრამ ეს ტაქტიკა გააზრებული სტრატეგიის ჩარჩოებში უნდა განხორციელდეს. ხოლო როცა შენი ერთი ხელი მეორეს უშლის, როცა შენსავე მოკავშირეებს საკუთარი ხელების შეუთანხმებელი, იმპულსური მოძრაობებით აბნევ, ეს ვერაფერი პოლიტიკაა. დღისით სამშვიდობო მოლაპარაკებები, ღამით ომი. შთაბეჭდილება ისეთია, თითქოს საქართველოს ცალკე დღისა და ცალკე ღამის მთავრობები ჰყავს. უფრო სწორედ ჰყავს ღია, ფორმალური და ოფიციალური მთავრობა, რომელიც რატომღაც შეზღუდულია თავის მოქმედებებში და მის პარალელურად ჩდილოვანი, არაფორმალური, არაოფიციალური ჯგუფი, რომელიც არალეგალური, კონსტიტუციისა და კანონმდებლობის მიღმა არსებული ბერკეტებით მართავს პროცესებს. თანაც მართავს ცუდად. სამაგიეროდ ყოველგვარი პასუხისმგებლობის, უფრო სწორედ პასუხისგების გარეშე. ცალკე გამოუყოფ ცხინვალის რეგიონის პრობლემატიკის თაობაზე საერთაშორისო კონფერენციის მოწვევის სავსებით ნორმალურსა და პოტენციურად ნაყოფიერ იდეას. ეს იდეა პრეზიდენტმა მხოლოდ მაშინ გააჟღერა, როცა მისთვის ნათელი გახდა, რომ ერთი ხელის დაკვრით ცხინვალის პრობლემა ვერ გადაიჭრება. იდეის ხორშესხმას კი სერიოზული მოსამზადებელი სამუშაო სჭირდება და ამ სამუშაოს ლომის წილი იდეის გაჟღერებამდე უნდა შესრულებულიყო. პარტნიორებთან მოლაპარაკება, მათი მხარდაჭერის მოპოვება, კონფერენციის მონაწილეთა სიის, დღისწესრიგისა და სხვა უმნიშვნელოვანესი დეტალების შეთანხმება და არა ფაქტის წინაშე მოკავშირეების დაყენება. ასეთია დიპლომატიური პრაქტიკა. უმრავლესობიდან უკვე გაისმა ხმა, მართალია სხვა საკითხთან მიმართებით, გაგვაგებინეთ, რაში მდგომარეობს სტრატეგია, რა უნდა იყოს ამა თუ იმ წამოწყების შედეგი. მოქმედება, აქტიური მოქმედება, რეფორმები, თუნდაც მტკივნეული რეფორმები, დიახაც საჭიროა. მაგრამ რეფორმები და არაყოველდღიური საეჭვო ექსპერიმენტები. ექსპერიმენტების პოლიგონად საკუთარი ქვეყნები ბოლშევიკებმა, ფაშისტებმა, მაოისტებმა და წითელმა ხმერებმა აქციეს. დღევანდელი ვითარება ქვეყანაში კი ჩემში მაოიზმის ზეობის, ეგრეთ წოდებული კულტურული რევოლუციის ხანის ასოციაციებს იწვევს.
თავისი ხუნვეიბინებით, დაძიბაოებითა და ტრაგიკომიკული ლოზუნგებითა და კამპანიებით, რომელთა მიზანი ხან ბეგღუების სული ამოწყვეტა, ხან კი თითოეულ სოფელში ფოლადის გამოსადნობი ღუმლების მოწყობა იყო. Საბოლოოდ კი იქ ბეგღუებსაც დაანებეს თავი და ფოლადის გამოდნობაც ნაცადი ქარხნული და არასოფლოვი წესით ამჯობინეს. ჩვენი უნიკალურობა, საერთო საკაცობრიობა, გამოცდილებასა და კანონზომიერების ფარგლებს საბედნიეროდ არ სცილდება. ჩვენი საკუთარი ისტორია არა 2003 წლის, ან 1995 წლის შემოდგომაზე დაწყებულა. დავით აღმაშენებლის ეპოქასა და ვარდების რევოლუციას შორის პერიოდშიც ბევრი რამ საყურადღებო და ანგარიშ გასაწევი მომხდარა საქართველოშიც და მის ფარგლებს გარეთაც. და საკუთარ თუ სხვის გამოცდილებას ცოდნა და გააზრება ესაჭიროება. იმეც ვიტოვებ, რომ ცხინვალის ძველი თუ არა ახალი გამოცდილება მაინც წარადგება ქვეყნის ხელისუფლებას და მისი იმპულსური და ექსპერიმენტული პოლიტიკის სერიოზულ კორექტირებას შეუწყობს ხელს. მადლობთ.